1453 წელს თურქებმა საბოლოოდ დაიმორჩილეს ბერძნები, დაიპყრეს კონსტანტინოპოლი და მას გადაარქვეს სტამბული. ამის შემდეგ თურქები მრავალჯერ დარბეულ საქართველოს მიუბრუნდნენ და მისი განადგურება გადაწყვიტეს. ამის შემდეგ თურქეთმა საკუთარ პროვინცია დაქცია: ტაო-კლარჯეთი, ლაზეთი, კოლა-არტაანი და დღეს უკვე მას პრეტენზია აქვს აჭარაზე, სამცხე-ჯავახეთზე და გურიაზე. უკანასკნელი 450 წლის განმავლობაში საქართველოს, თურქეთს, ირანსა და რუსეთს შორის 25-ზე მეტი ზავი დაიდო. ანუ საშუალოდ 18 წელიწადში ერთხელ იდებოდა ზავი ამ სახელმწიფოებს შორის, რომელიც საქართველოს საზღვრებს ამცირებდა. გამვლილი 1000 წლის მანძილზე თურქეთმა საჯაროდ მხოლოდ ერთადერთხელ თქვა უარი საქართველოს მიწა-წყალზე. ეს მოხდა მაშინ, როცა თურქეთი დამარცხდა პირველ მსოფლიო ომში. მაგრამ ესეც ტყუილი აღმოჩნდა. 1919 წლის ივლისში არზრუმში თურქეთმა ყარსი, არტაანი, ართვინი, ბათუმი კვლავ თავის ტერიტორიებად გამოაცხადა. ამასაც არ დასჯერდნენ თურქები და 1920 წლის 28 იანვარს ეროვნული ფიცი მიიღეს, რომლითაც ისტორიული ქართული მიწა-წყალი, არტაანი, ართვინი, ყარსი, ბათუმი თავის მარადიულ ნაწილებად გამოაცხადეს. 1921 წელს ოქტომბერში საბჭოთა საქართველომ, საბჭოთა სომხეთმა, საბჭოთა აზერბაიჯანმა, საბჭოთა რუსეთის მონაწილეობით თურქეთთან გააფორმეს ხელშეკრულება, ეგრეთ წოდებული ყარსის ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულებით თურქეთმა, დააკვირდით ამას, კი არ დაუბრუნა ბათუმი საქართველოს, დაუთმო ბათუმი და აჭარა საქართველოს. ზუსტად ორ წელიწადში, 1923 წლის ოქტომბერში, თურქეთის დიდმა ეროვნულმა ყრილობამ ფაქტობრივად უკან წაიღო ეს სიტყვები. მან კვლავ გამოაცხადა ბათუმი და აჭარა თურქეთის განუყოფელ ნაწილად. დღეს თურქეთს მიტაცებული აქვს საქართველოს ტერიტორიების 33%. დღეს თურქეთში 500,000-ზე მეტი კაცი ცხოვრობს, რომელიც ქართველია, მაგრამ რომელსაც იძულებით წაართვეს გვარი და სახელი და თურქული გვარსახელი ცხოვრობენ. დღესაც თურქეთი ღია დაცხადებს პრეტენზიას ბათუმზეც, ოზურგეთზეც და ახალციხესაც. დაიცავი შენი წილი საქართველო, შენ ეს შეგიძლია, ვიმოქმედოთ, ნუ დაუთმობთ აჭარას თურქეთს. საფირულს ღმერე ზურმუხტა ჩემო სამშობლო. Oh.